Mogis Almevi, ce nu radio smenele vom, e Tawit Nemsadzevar, Shaira Rebulzalevis, Tada Regis Oficeri, este mi s-a autorul Gadacema, Aquariumi, este Gadacema mi-e zguneba, Tabla Suisada, Usap Trovis, Imuhiluas, Sakartveloshi, Tres, Chuenistumari Aris, Armis, Tada Regis, Polkovniki, Piroli Rangis, Capitani, Victor Celidze, Gamadjuva. Mogis Almevi, Vatamon David, Mogis Almevi. Radio Spanelos, da pe lai masvins, vor adrebi gismens da, nu gismens. Batonul Victorii, o să-l vauzale bis, tazul lui Suplusi, Urietas, Urietas, Sicilidan, Urietas, Oțelande, Maciorisi, o să-l vauzale bis, Sardlis, Irueli Muadgile, Asevi Aris, Is Adamiani, Romelic, politicul Tevneși, o Batonul Victorii, ma მიაღწია სრულ გამართლებას, ოდესაც მას მიუსაჯეს 20-წლიანი მსჯავრი წინა ხელისუფლება ნაციონალურმა მოძრაობის, ბატონი ვიქტორი უსამართლოდ და უკანონოდ ბელგიის სასამართლოს გადაწყვეტილების საწინააღმდეგოდ მოიპარა საქართველოს ხელისუფლებამ და ყოველგვარი კანონის, ევროპული კანონის დაღლვით ჩამოიყვანა სასამართლოში. Da, ზუსტად აი ამ პირობებში მან მიაღწია რეაბილიტაციას, ასე რომ მასთან საუბარი და მისი ანალიზები ასევე საინტერესო იქნება ჩვენი საზოგადოებისთვის, თუ რა თქმა უნდა ამასთან ერთად გავითვალისწინებთ იმას, რომ მას აქვს ძალიან მდიდარი გამოცდილება თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. ჩვენ ვარ ზუსტად იმ გაჩერებაზე, სადაც საჭიროა ჩაუსვათ ყუზა და დავიწყოთ საუბარი. ასე რა, ბატონო დავით? ასე არის. როცა დავუსვი ჩვენ თავს კითხვა, თუ რატო შეიძლებოდა რომ დამნაშავედ ვეცანი რომელიმე ხელისუფლებას, კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, დანაშაული მიარჩა მიდენია, შესაბამისად ვაკეთებდი ან ანალიზს, ან გამოვთქვავდი ჩემს პროგნოზს ამა თუ იმ არასწორი ქმედებების გამო და ცალსახად ამის გულისთვისაც დავისაჯე ალბათ. აი, რამიდა ვთქვა, სანამ დავიწყებთ ამ გადაცემას, მინდა უცბად გავამარტივო და მარტივ განტოლებამდე დავეყვანო მთელი სახელმწიფოს არსი. რაში მდგომარეობს ეს? სახელმწიფოს ფუნქციონალობა და არსებობა დაფუძნებულია მარტივ განტოლებაზე. ეს არის საიდუმლოება უდრის სიმართლეს. და შესაბამისად, თუ სიმართლეს ლაპარაკობ, გაქვს პრობლემები. აი, ეს არის მარტივი განტოლება, რის გამოც სიმართლის მქმელ ადამიანს ყოველთვის აქვს პრობლემა. Უმთავრესად დღეს არამარტო სოციალური და სამართლებრივი პრობლემები აქვს ქვეყანაში. ქვეყანაში არის თავდაცვის პრობლემები. მე ვიტყოდი ასე გულახდილად, რომ ჩვენ ვერ მივაღწიეთ იმას, რომ გვეფიქრა და გვეაზროვნა ეროვნული საზრისით. ამან გამოიწვია ის უბედურება ქვეყანაში, რომ ეგრეთ წოდებული მიქსი გახდა და ადამიანებმა, რომლებსაც თითქმის კი არა, არანაირი შეხება არ ქონია თავდაცვის უნარიანობასთან, ხელში ჩაიგდეს უსაფრთხოების სადავეები. კარგი სამსახურის, მოლოდინის და კარგი ხელფასის განცდის გამო ჩვენ ვიხილეთ ადამიანები თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტში, ქვეყნის უშიშროების სამსახურებში, შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყების მაღალ თანამდებობებზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ვიქტორ, ამან გამოიწვია თუ არა ქვეყნის უსაფრთხოების ინსტიტუციათან ნგრევა და დააყენა საფრთხის წინაშე საზოგადოება, როგორც საშინაო, ისე საგარეო დაზვერვის მიმართულებით? პირველ რიგში ხაზს გაუსმევ იმას, რომ საქართველოში ხელში ჩაგდებით არავის და ვერავინ ვერ იგდებს მათ აწინაურებენ მიზან მიმართულად და ეს ადამიანები ასრულებენ იმ ფუნქციებს, რომელსაც ჰქვია ამ შემთხვევაში ქვეყნის უსაფრთხოება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მათ არ ძალუძს არაფრის ხელში ჩაგდება. ეს ადამიანები არიან მართული პრიმიტივები, რომლებიც ასრულებენ მხოლოდ იმ ამოცანებს, რომელიც ჩადებულია იმ თავიდან და ის თავი არის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე, რომ რაიმენაირად ძლიერი სახელმწიფო საქართველო კავკასიაში არ არსებობდეს.
ამის განცდა, ამის გააზრება იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა, ვის და ეს ყველაფერი მეთოდურად მიდიოდა, მე ამის მონაწილე ვარ, შემწრე ვარ. მე საზღვაო ძალებში დავიწყე სამსახური 98 წელს, თუმცა მანამდე 91 წლიდან ვარ შეერაღებული ძალების ეროვნული გვარდიის წევრი, გაგუცა ჩოლოყაშვილების ბატალიონის მეთაური. Da, საქართველოს დამოუკიდებლობის დღიდან დღემდე ყველა მთავრობას ვაკვირდები, ვემსახურები საქართველოს და მათ სამსახურს თვალყურს ვადევნებ. Აი ეს ყველაფერი მაძლევს იმის თქმის უფლებას, რაც ახლა მე ვთქვი. Ამიტომ ესე არ ძლიერდება ქვეყანა. ესენი კონკრეტულად ასრულებენ. თუნდაც ავიღოთ აქტუალურად და რეალურად რომ შევაფასოთ აი ეს დღევანდელი ვითარება. პირველი კრება კომიტეტი. ეს არის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი. რომელიც იმდენჯერ დაარტყეს ამ კომიტეტს რომ საერთოდ ფუნქცია მოუშალეს და ხელმძღვანელად არის ადამიანი, რომელიც საერთოდ ჯარში არ არის დაღუპული. სესიაშვილის გულისხმობთ ხო რა თქმა უნდა? გასაკვირველია სესიაშვილი მანამდე რა არის ცია ჩემი აზრით სახელებს და გვარებს მნიშვნელობა არ აქვს ამ კაროსელში, რომელშიც საქართველოს ტრიალებს არა აქვს. და ეს არის კაროსელი და არა გზა, რომელიც წინ მიდის. იქ ასოციაციისთვის ჩვენმა ყოფილმა დამნაშავე პრეზიდენტმაც მატარებელი დაარქვა, ზოგი აღმართს არქმევს, ზოგი დაღმართს, თუმცა რეალურად ეს კაროსელია და აქ სახელებს და გვარებს ადგილზე აზრი არ აქვს. არიან არაფრის მაგნისი, მართული მარიონეტები და დღეს ამას ქვიას ესეიაშვილი ხო ალერქმევა, ვიღაცა თავდაცვის მინისტრი ხო, ნუ რა აზრი აქვს? თავდაცვის მინისტრი აიღეთ. რამდენი თავდაცვის მინისტრი შეიცვალა ამ რადიკალური რეფორმების დროს. აი რეფორმა რო გადავახვიოთ უცბად მთელი ჩვენი ცხოვრება დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის ყველა სამინისტრო ამ შემთხვევაში თავდაცვა და უშიშროება და შენგან საქმეთა სამინისტრო ყველა ხელისუფლების ცვლილება და ყველა მინისტრის ახალი მოსვლა რეფორმა რეფორმის გატარება ნუ თუ წარმოიდგინეთ ამდენ წელიწადში ყოველ ორ წელიწადში საშუალოდ იცვლება სამინისტროს ხელმძღვანელობა და ეს ადამიანები სულ რეფორმაზე ლაპარაკობენ. Ну თუ როგორ არ დამთავრდა ეს რეფორმა? ეგ რეფორმა მე ვფიქრობ, რომ არ დამთავრდება, იმიტომ სტატიშები გამახსენდა აქვე ფიჩი. როგორ არ უნდა ჩამოყალიბდე? ჩინური, ხო. Ну აი ზუსტად მაგ მივდივარ. ჩემ ანალიზში მახსენდება ჩინური წევლა, ხო? შენ გეცხოვროს რეფორმების და რევოლუციების დროს, ესეთი წევლა ქონდა ძველი. ხო, შენ დაგემართოს რემონტი ეგ არის, რეფორმა. და ზუსტად უბედურება და გვერდით იმოვლენა აი ამ კლინიკური მდგომარეობის, რომელსაც ქვია ცუდ მდგომარეობაში მყოფი სახელმწიფო, არის ზუსტად ის მოქალაქეები, ვინც უპირველესად თავი დადო, სისხლი გაიღო, ახლობლები დაკარგა. ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის, ხო? ფაქტიურად თავდაცვის უწყება, იმიტომ რომ თუ ქვეყანაში უშიშროება მოიაზრება, როგორც ქვეყნის მშენებლობისთვის და დაცვისთვის უმთავრესი აპარატი, იქ პირველად ხსენდება ჯერ თავდაცვა და თავდაცვის უნარიანობა და შემდეგ არის უსაფრთხოება, ხო? თავდაცვის მიმართულებაზე ამიტომ აქცენტის გაკეთება პირველ შემთხვევაში იქნებოდა სწორი და ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში 2300 კაცი მეტი იქნა გაპანღურებული თავდაცვის სამინისტროდან ადამიანები დიდი ღვაწლით, დიდი დამსახურებით და დიდი ჯილდოებით და თქვა, რომ დიდი ამბიციური რეფორმა წამოიწყო ბატონმა იზურიამ. ამ ამბიციური რეფორმების შემდეგ, როდესაც ეს ადამიანები სამსახურიდან გაყარეს, ჩვენ ნახეთ უაზრო დანამატები თავდაცვის სამინისტროში, მაგალითად ბატონო ვექტორ, მე არ ვიცოდი თურმე ამდენჯერ თუ შეიძლებაოდა პრემია დანამატის მიღება, 155-ი ჰქონია ბატონ ლევან იზორიას მიღებული პრემია დანამატი. თუმცა არ დავამსრულებ ამით მისი ამბიციური რეფორმების შესახებ საუბარს და განვაგრძობ. მან მოიყვანა ქალბატონი ლელა ჩიქოვანი მის პირველ მოადგილედ. ეს ქალბატონი იყო სადღაც
ვიღაც რაღაცის დროს გამხდარი ვიცეპოლკოვნიკი, არავინ არ იცის, რომელი ინსტიტუციური ერთობის იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო უშიშროება, თუმცა უშიშროებიდან გადმოიყვანეს, როგორც ვიცი, ქალბატონი ლელა ჩიქოვანი, ასევე მისი ნამდვილი გვარი სოხაძია და ფსევდონიმი რეფ ჩიქოვანა, ეს მისი პირადი საქმეა, თუმცა ის ისეთი ჩიქოვანია, როგორც არის გენერალ-მაიორი, იმიტომ რომ ვიცეპოლკოვნიკიდან ჩინის მინიჭება გენერალ-მაიორი ამ სუბორდინაციული წესით არ ხდება, ეს არის არაკონსტიტუციური ქმედება და ეს არის დანაშაული. ასევე აუცილებლად შევეხები იმ კასკადს და კორდონს, რომელიც იზორიას ამბიციური რეფორმების ფარგლებში ჩაჯდა ჩვენი ქვეყნის ვითომ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების გზაზე და ჩვენ დავინახეთ, რომ დეკლარაციაში შეტანის მიღმა საზოგადოების და სახელმწიფოს მოთხოვებით ბატონმა ლევან იზორიამ ფარულად აიშენა სახლი და იქ საცხოვრებლად გადაიპარა. როგორ გითხრათ, ანუ ამის მერე, აი მე ახლა შეაფასეთ თქვა ეს ყველაფერი თქვენთვის, ამის თქმა ცოტა მიჭირს, მაგრამ მე დავსვამდი კითხვას, თუ ეროვნული ხელისუფლება გვერდის საქართველოში, რამ უხლით უნდა დაისაჯოს ლევან იზორია ესეთი ქვეყნისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა? ალბათ მე ვიცი, რომ თქვენ არც პროკურორი ხართ, არც მოსამართლე არ ხართ, მაგრამ ანუ ეს ფაქტი რითი შეიძლება შეფასდეს სამოქალაქო პოზიციები? აი ერთ კითხვას დაგისმევ, მე არ ამაკნანახი მისი ახალი სახლი თავდაცვის მინისტრის და ზუსტადაც არ შემიძლია ახლა უცბად თქვა, რამდენი აიღო წელიწადში მან დანამატის სახით, ეს რამდენი იქნება? მე 150, ეს არის 9.2 მილიონი მეტი. 9.2 მილიონზე მეტი დანამატი და სახლის ეღირება, ესე ალბათ, ხო, ალბათ არ ვიცი რამდენი ეღირება. მაგ ინფორმაცია, თუმცა ახლა ამაზე ლაბორატორია. ხო, აი ახლა ნახე მე რამე, რატო შეგეკითხეთ ეს? მე ესე შევაფასებ მის ესეთ ქმედებას, არაკორუმპირებულობას. ამას ხუმრობ, ხო? ხო, რასაკვირველია ხუმრობ, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც და შევეხები იმ კუთხით, რა კუთხითაც მე ეს ცალსახად დავინახე, ხედავ, ეს არის ქვეყნისთვის აუცილებელი თავდაცვის კომპონენტების განადგურების გზა და ამ კომპონენტების აუცილებლობა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისთვის. და თუ ადამიანი ერთი პიროვნება მისთვის იღებს ამხელა ხელფას და მასზე თავისზე ხარჯავს ამხელა ფულს და იძახის დანიშნვის დღიდან, რომ მე საზღვაო კომპონენტი საერთოდ არ მაინტერესებს, ეს არის უბრალოდ ზუსტად ის, რაც თქვი თავში. ეს არის მიზანმიმართულად ადამიანი მოკმედებს, რომ მივიდეს საქართველოს დასუსტებამდე. იმ თანხით, რა თანხასაც თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნები დანამატის სახით იღებენ ერთ წელიწადში, თავისუფლად შეიძლება ერთი საზღვაო თავდაცვის რაიონის საფუძვლის ჩაღარა. აი ეს მეტყოდა, ეს არ არსებობს. ამასთან დაკავშირებით მე თქვენ ცალკე გავგესალმებით. რა შეფასება უნდა მივცე? ადამიანები არიან არა სახელმწიფოს მოყვარული, არა ქართველები, ქართული გვარის მატარებლები. მე ესე შევაფასებ ამათ, იმიტომ რომ არ შეიძლება სხვა უწყებაზე მესმის, შეიძლება ეკონომიკის სამინისტროში დაიქირაოს სახელმწიფომ და ხელფასი დაუნიშნოს დიდი ისეთ სპეციალისტ, რომელსაც დაუშვათ სხვა შემთხვევაში ბანკი გადაუხდის და წავა ის კაცი და ის მატერიალიზმშია თლიანად გადავარდნი. და თავდაცვის სამინისტროში, როცა ამდენი პრობლემა, როცა სულ რეფორმაზეა ლაპარაკი და ის ადამიანები, რომლებსაც ანთავისუფლებდნენ და ანთავისუფლებენ აი ამ რეფორმების და შემცირებების მსხვერპლი არიან და სამი თვით და სამი თვით ადრე რო ანთავისუფლება, რომ შემდეგ არის პენსია არ გადაუხადონ და ეს ყველაფერი არის ეკონომიკური კუთხით ეკონომია. აი თავდაცვის მინისტრს და ერთ-ერთი უწყება უნდა იყოს ისეთი, სადაც მხოლოდ ქართული და საქართველოს ბიუჯეტის ფული იქნება გადახდილი. აი ეს არის, როცა სხვა ქვეყანა იყოს. აქამდე მივალთ ჩვენ ბატონო, როცა სხვა ადამიანი, თვითონ ადამიანი
ამას ამართლებს თავს. მე ვიცი რომ ის იტყვის რომ მე აი პროფესიონალი ვარ, უბრალოდ სხვა იტყვის რომ ის პროფესიონალია და ამიტომ უხდით დიდბოს რა, ის პროფესიონალია. რას აკეთებს ისეც? თქვენ კუბიკის ჯგუფს გულისხმობთ, რომელიც თავდაცვის სამინისტროში არიან, არ არიან ეს ხალხი საქართველოს მოქალაქეები და ფაქტიურად მართავენ თავდაცვის და თავდაცვის პოლიტიკას. ალბათ ამ რას აკეთებს კუბიკის ჯგუფს მე ვიცნობ იმ თავიდან, როცა ის შემოვიდა საქართველოში დირიჟორად. Da, ai să mati ჯიკჯიკი, mașina s-a მომისმენია და დღესაც ვისმენ. Da, vin ce e țin aღდეგება, mat, ăla e problema. Ce tot smenelistis? Ce tot smenelistis tulia, ăsta e specifiul temaze gageba, mă definițias gavaketeb, ras nișnaus kubikis jgupi. Anu martivenaze, ro, tvat, dges dgevandel tavdatsvis saministroshi imqopeba ara kartuli jgupi, egret tsordebuli partnerebisa, romlebits sruliat plobben kveqnis tavdatsvis unarianobaze informatsias etsnobian nebismier saidumlo dokumentts. Uketeben analiz da axseneben shesabamisi mimartulebit, rats aris kveqnis konstitutsiis dargveva, saidumloebis rejimis gargveva da dargveva da aravis ara ak garantia imisa, rom es adamianebi mokmedeben sinamduleshi kveqnis tavdatsvis unarianobis tsinaagmdeg, ra mukhlit da ra ndobis sektorit endobian amkhas chemtvis magalitad gaugebaria, mat ara akt pitsi mitsemuli kartuli კონსტიტუციის ქვეყნის უსაფრთხოების დაცვაზე ისმის ძალიან ბევრი შეკითხვები და ჩვენ აქამდე მივალთ ბატონო ვიქტორ, თუმცა მე პარალელურად ვზრდი ამ საუბარს და მე მინდა საზოგადოებას უთხრა, იმ საზოგადოებას ვისთვისაც უცხოა ქვეყნის თავდაცვისა და უსაფრთხოების სიღრმეები ამ აკვარიუმში, მე მინდა ჩავახედოთ იმ სიღრმეებში თუ რატომ ხდება შემდეგ ისე, რომ ტატუნაშვილის ნაირ ვაშკაცებს შპიონაჟის მუხლით იჭერენ და აწამებენ. რატომ ხდება ისე, რომ მოწინააღმდეგე მიცის ჩვენი ვეტერანთა პირადი შემადგენლობის სიები? ეს ხდება ზუსტად იმიტომ, რომ საიდუმლოებაზეა საუბარი, ხო? დიახ, დიახ, ამაზეა საუბარი და პარალელურად მე მსმენელს შევახსენებ იმას, რომ საქართველოს აქ ზღვისპირეთი და ზღვის აკვატორია, ისე როგორც აქ საჰაერო სივრცე. სულ რამოდენიმე ხნის წინ გენერალური შტაბის უფროსი ბატონი ვლადიმერ ჩაჩიბაია გამოვიდა და თქვა, დაანონსა, რომ ჩვენ არ გჭირდება ავიაცია, რომელიც იზორიადან იყო წამოსული და არ გჭირდება. ანუ მათ პირდაპირ თქვეს უარი ქართულ საჰაერო სივრცეზე. იყო თუ არა ეს, ბატონო, მოკლედ მითხრა. რა საკურველია? აქვე განვაგრძობ უკაცრავად, რადგან თქვენ დამეთანხმეთ. ასევე აქ საქართველოს აკვატორია, საზღვაო აკვატორია, გამოდის ის, რომ ამას მარტო ზაფხულის სეზონი რო უდგებათ, ბათუმში ჭუმბალაობა უნდა და ეგონიათ ქვეყნის საზღვაო დაცვის სივრცე. დანარჩენი ახლა თქვენ ბრძანდებით საზღვაო ძალების ოფიცერთან, მე თქვენ აუცილებლად გადმოგცემ თამაზე სიტყვას, მაგრამ ქვეყანას არ ყავს სამხედრო საზღვაო ძალები და თუ ესენი გაიძახიან, რომ ჩვენ აკვავს სანაპირო დაცვის ტერიტორია, თქვენ მე მინდა რომ განუმარტოთ მსმენელს თუ რაში მდგომარეობს სამხედრო საზღვაო ძალების პრიორიტეტი და რა არის პოლიციური ფუნქცია საზღვაო აკვატორიის ქვედანაყოფისა, აქვს თუ არა საზღვაო პოლიციას იმის უფლება დევნა გაუკეთოს და დევნაში ამყოფოს მოწინააღმდეგე ქვეყნის საზღვაო ძალების ეკიპაჟი. აი ეს მინდა რომ, ოღონდ მე მინდა რომ ძალიან მარტივიენით ბატონ ვიქტორ მოსახლეობა შევეცდები, არ ესმის ეს სამხედრო ჩვენ ტერმინი, რაშია საქმე. საზღვაო ძალები, როგორც საჰაერო ძალები, ეს არის თავდაცვის სამინისტროს შემადგენელი განუყოფელი კომპონენტი საზღვაო შემთხვევაში, თუ რასაკურველია ქვეყანას ზღვა გააჩნია. ჩვენ შემთხვევაში ზღვა გვაქვს, ჩვენი სუვერენული ტერიტორია არის როგორც ხმელეთზე, ისე ვრცელდება კონტინენტურ შელფზე, ზღვაზე და ზღვის თავზე ჰაერში. შესაბამისად ის მოცემულობა, რომელიც დღეს არის და შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე უწყებას დაქვემდებარებულ დეპარტამენტს საზღვის დაცვისას მიენიჭებული აქვს ფუნქცია ომის დროს თავდაცვის სამინისტროს მიეკუთვნოს და ის რამე ამოცანა შეასრულებს, ეს არის პირდაპირ ვიძახი ტყუილი. ეს ერთი. რატომ არის ტყუილი აქვე რო ვთქვა ბატონო? განმარტავ ამას. ყული იმიტომ არის, რომ პირველ რიგში არც ერთხელ დღემდე არ მომხდარა ურთიერთ შეთანხმებული ან სწავლების დაგეგმვა ან მოქმედება.
როგორ უნდა იმოქმედოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საქვეუწყებო უწყების დაქვემდებარებულმა დეპარტამენტმა თავდაცვის სამინისტროსთან თუ მათ ურთიერთქმედების გეგმა არ გააჩნიათ ღონისძიებების. ეს ერთი. მეორე, შინაგან საქმეთა სამინისტროს შეერაღება არის შეზღუდული საერთაშორისო კანონებიდან გამომდინარე. მან გულისხმობთ ალბათ მათ კალიბრაჟს და დიახ, მესამე ის რომ საზღვარი ზღვაზე არის სხვანაირად და არა ისე როგორც ხმელეთზე. და შესაბამისად შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებულ უწყებას არ აქვს უფლება ქვეყნის მთელ სუვერენულ ტერიტორიაზე განახორციელოს რაიმე სახის ღონისძიება, მათ შორის დამრღვევი გემის ეკონომიური და მეზობელ სახელმწიფოს მიერ ჩვენ ტერიტორიულ წყლებში რაიმე დარღვევის შემთხვევაში დევნის ღონისძიება განახორციელოს. რატომ ბატონო ვიქტორ? რადგან დევნის ღონისძიების განხორციელება მხოლოდ შეუძლია იმ გემს, რომელსაც მეთაურობს სამხედრო მეზღვაური, რომლის სახელი და გვარიც შეტანილია საერთაშორისო საზღვაო უწყებათა ჟურნალში. და დღეს არც ერთი სამხედრო მეზღვაური არ ხელმძღვანელობს არც ერთ იმ კატარღას, რომელთაც დღეს მოქალაქეებს ეუბნებიან, რომ ზღვიდან დაცულია საქართველოს ტერიტორია. ახლა ერთ დავამატებ ბატონო დავით ბოდიში, რომ თანმიმდევრობით ეს თემა ამოვწურო. რა შეასაქმე? დღევანდელი თავდაცვის სამინისტრო და უშრობის კომიტეტი, პრეზიდენტი როგორც მთავარსარდალი და გენშტაბი, როგორც დამგეგმავი და შემდეგ შემსრულებელი კომპონენტი, ადგენენ და ამუშავებენ საქართველოს თავდაცვის გეგმას, რომლის მიხედვითაც ამა თუ იმ საფრთხეების და თავდასხმის შემთხვევაში ჩვენი კონსტიტუციური უფლების შესრულებისთვის თავდაცვითი ომის საწარმოებლად იდება გეგმა საქართველოს თავდაცვის შესახებ. აი ამ თავდაცვის შესახებ გეგმაში არ არის საზღვაო მიმართულება და ვერანაირად საზღვაო მიმართულებას ვერ იცავენ. 2009 წელს ომის შემდეგ 6 თვეში დეკემბერში დაიწყეს განხილვა და 2009 წლის იანვარში მიიღეს კანონი თავდაცვის შესახებ კანონში ცვლილება მეცხრე პრიმა მუხლი, რომელთაც გააუქმეს საზღვაო ძალები. ეს ნიშნავს მარტივად რომ ახსნა ჩვენ დავკარგეთ რეაგირების გარეშე აფხაზეთზე და ოსეთზე ერთად აღებული სამჯერ მეტი სუვერენული ტერიტორია, სადაც საქართველო მხოლოდ როგორც დღეს აფხაზეთში და ოსეთში მხოლოდ გარე კონტროლს ახორციელებს, ასევე ახორციელებს საქართველო იმ ტერიტორიაზე, რომელიც დღეს მე ვთქვი. საზღვაო ძალების გაუქმებით საქართველომ არა მარტო ტერიტორიები დაკარგა კონტროლის, არამედ თავდაცვის გეგმა მოშალა. ეს კანონი, მეცხრე პრიმა მუხლი, არის ანტიკონსტიტუციური. ამას ვარაკი არავის არ უნდა, თუმცა ყველას იურისტებს ასე შემდეგ ეს ყველაფერი ყველას კარგად ესმის. აი ეს არის რეალური ვითარება, რომელსაც დღეს არც ერთი ადამიანი კომპეტენტური, რომელსაც კომპეტენტური არა, კომპეტენტური ბევრი არიან. თანამდებობის პირები ამაზე არ მუშაობენ. ბოდიშ მოიხდი და ამოწურა აიმ საიდუმლოების თემასაც. რაზე არის საუბარი? როცა მე ციხეში ყოფნის დროს, როცა მე აქ 2 წელიწადი ვწვალობდი რომ გამემართლებინა თავი და ამას მივახციე 2 წლის დავის შემდეგ სასამართლოში. ამაზე საგი გადაცემაც კი ციხეში ჩემს სისხლის სამართლის საქმეში აღმოაჩინე 46 საიდუმლო დოკუმენტი, გამოტანილი თავდაცვის სამინისტროდან და ჩადებული საქმეში, რომელიც არანაირად შემხებლობაში არ იყო არც ჩემთან და არც ჩემ ვითომ თანამონაწილე რაიმე დამნაშავე ჯგუფთან, რომელიც ეხებოდა კოდორის ხეობას, ცხინვალის რეგიონს და საზღვაო ძალებს. ამ თემაზე მივწერე უშიშროების და სუსის ხელმძღვანელობას მაშინ 2015 წელს, შემდეგ მივწერე გენშტაბს, სამხედრო პოლიციას, იერარქიის მიხედვით ავედი მინისტრთან, პროკურორთან და ბოლოს მივწერე ამ ყველა უწყებიდან არაადეკვატური პასუხის მიღების შემდეგ ბატონ სესიაშვილს. და სესიაშვილს ამ პასუხებიდან გამომდინარე დაუწერე რომ
ეს ვიცი რომ არ არის თქვენი კომპეტენცია სასამართლოში ჩარევა და ამას არც გთხოვთ. მე უბრალოდ გაწვდით ინფორმაციას დანაშაულის შესახებ, რომელიც ჩაიდინა პროკურორმა ზურაბ ლორიამ, დღეს კიდევ დაწინაურებულმა, პროკურატურა ამან დაანგრია და დაანგრევს კიდევ ის ჩაბუდებული ვირთხები, რომლებიც არიან იქ. ადამიანები, რომლებიც კოჰაბიტაციით დარჩნენ, ვერ გაიაზრეს, რას ნიშნავდა ეს კოჰაბიტაცია და ადრე ჩადენილ დანაშაულს დღესაც მალავენ. იხენებენ თავის სამსახურეობრივ მოვალეობას დღეს იხენებენ, რომ ადრე ჩადენილ დანაშაული კიდევ დამალონ. ეს ადამიანები არიან დამნაშავეები და უკვე მესამე წელიწადია. ყველა უწყებას პროკურატურაშიც განცხადება შევიტანეთ, ხო, იანვარი იყო დღეს, მერვე თვეა თუ მეშვიდე, აღარ ვიცი. პასუხი და რეაგირება არ არის. რაზეა საუბარი? ამ საიდუმლო დოკუმენტებში იყო ანტიტერორისტული სპეცოპერაციების რაზმის სახელობითი სია, რომელიც მიულინებული იყო ცხინვალის რეგიონში. ის ბიჭები დღეს დათხოვნილები არიან ჯარიდან, რომელიმე რო აღმოჩნდეს სადმე თავისი ბიზნეს საქმიანობიდან, თავისი ცხოვრებიდან, იმათ ხო იგივე ბედიელის, რაც ბევრს მოუწია იქ. საიდუმლოება საიდან გავიდა? რა საიდუმლოებაზე არ ლაპარაკი? საიდუმლოება საქართველოს აღარ გააჩნია. ანუ მას პირადად პირდაპირ ეტყვიან, ნუ შენ ამადამ წლებში მონაწილეობდი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. გასაკვირველია. შენი თქვა ის რომ კონტრსნაიპერი ხარ, ანტისნაიპერი ხარ. გმირები ჩვენთვის არ არის, იმათთვის დამნაშავეები. რა უნდა ეტყვიან, რომ ანუ შენ ამიტომ არ ახარ ღირსი იცოცხლო და ანუ მიტომ ის საიდუმლო რომ ხელწუდომა არ ხონდეს ამაზე და თუნდაც ბატონო ვიქტორ, აი ხა მე მინდა მაყურებელ მსმენელს მიმართულობაც რა. მიმართო და უთხრა, ანუ თუნდაც რომ აი ამ დოკუმენტაციას, საიდუმლო დოკუმენტაციას ვიქტორ ჭელიძის საქმესთან, ან თუ გინდა ჯუმბერი იყოს ყვერნაძე, მნიშვნელობა არ აქვს ამას, ხო? შეხება ქონოდა ესეთი საიდუმლო დოკუმენტაცია არ უნდა ამოღებულიყო საიდუმლო გრიფაჟიდან და ციხეში ესე მარტივად და არ უნდა შესულიყო. ესეთი რაღაცა პირველ რიგში 2007 წელს უნდა დაედო გამომძიებებს. Ну, ეს მთელი საქმეზე გრიფი არის, რა თქმა უნდა. ანუ მათი მოვალეობა. მე ვცდილობ თქვენამდე მოვიტანო ის რეალობა, რა რეალობაშიც ჩვენ ცხოვრობთ, თუმცა ამითი ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ოფიცრები და ხელი გვაქვს მოწერილი სახელმწიფო საიდუმლოების შენახვაზე და არაერთ სახელმწიფო საიდუმლოებას ფლობთ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამის შესახებ ხმამაღლა ვილაპარაკოთ და საჯაროდ ვილაპარაკოთ. არა, იმაზე რაც ალაპარაკოა და რაც საშიშია და რაც საფრთხეა, ღია წყაროებითაც შეიძლება ისაუბრო ისე, რომ ქვეყანაში თუ ვინმე კიდე დარჩა და მე დიდი ეჭვი მეპარება, იცით, რომ სხვათა შორის დღეს დღევანდელ უშიშროებას ბატონი გომელაური ბატუძე მხტომელი მართავს. მერცმა გაუმარჯოს, მაგრამ თუ მის პირად ნახტომს ეს ბატონი იმ ბატუძე დახტომის დროს ზომავს, რო ახტება, სად დახტება, იმედია განსაზღვროს ის ქვეყანა მისი გონებიდან გამომდინარე, აი ამ ტრავერსის შემდეგ, ამ ლიბიდურ ქაოსში, რომ ახტება, სად დახტება. ესე არ არის, ბატონო, ვახტანგ, მე თქვენ გეტყვით პირადად, მე თქვენთან ძალიან ღრმა საუბარი მექნება გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში თავდაცვის და უსაფრთხოების საკითხები მიდის ნელ-ნელა ფსკერისკენ. ასე რომ მე გავაქტიურდები თქვენი მიმართულებით, ვისაუბრო პირადად. და რაშია საქმე? თქვენ გყავთ ადამიანი, რომელიც არის დამნაშავე, რომელმაც გასცა ქვეყანაში საიდუმლო ინფორმაცია, ეს ადამიანი ზის პროკურატურაში, თქვენ გყავთ ადამიანი, რომელმაც ხელი შეუწყო ამ საიდუმლოების რეჟიმის დარღვევას და ის მუშაობს თქვენ სამინისტროში, ეს რა ხდება? ეს რა უბედურება არის? დანაშაული ჩაიდინა ადამიანმა, ის მან უნდა აღოს პასუხი. გასაგებია. ანუ დამატებით, მე ვიტყოდი ამას, რომ დღეს აგერ შემიძლია მიმართო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, ვისაც საიდუმლოებასთან შეხება აქვს, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს. ფაქტიურად ამ ქვეყანაში გამოდის ისე, რომ ამათი მიდგომებიდან გამომდინარე, იგივე კონსპირაციასთან, საიდუმლო კონსპირაციასთან, იგივე საიდუმლო დოკუმენტაციასთან და ასე შემდეგ, ამ ქვეყანაში არც გმირობა არ ღირს და არც საიდუმლო აგენტობა არ ღირს. პირდაპირ ვიტყვი ხა, ერთი წუთით ბატონო ვიქტორ, მე მინდა დავასრულოს საკითხი. მე შემზარა მაგალითად, რა ესე იგი, მე ნეტა არ მენახა ეს ყველაფერი, რაც გმირთა მოედანზე ვნახე გუშინ წინ. თურმე და გავიგე, თურმე მე კიდე მოგვიანებით გამიგია ამის შესახებ და ახლობთ 2 წელიწადია ასე საპატიო ყარაულში განწესი
საპატიო გუშაგები ყარაულისა 7 საათის მერე თურმე არ დგანა ბატონო ხო ესე დამოკიდებულება ნათელი მაგალითი აი დამოკიდებულების თავის და აი მე მინდა სმენის ხო მე შეხედულობის ამის დროს მოცემულა ანუ ეს რა არის იცით გმირებმა რომლებმაც გაიღეს საკუთარი სიცოცხლე ქვეყნისთვის და რომის საფლავიც უმრავლეს შემთხვევაში ცნობილიც არა ბატონო ვიქტორ თქვენ მონაწილე ხართ ამ მომების პირადად გეტყვით ხო ფაქტიურად გმირთა მოედანი არის იგივე საფლავები ესაც მათასა საფლავი და ამ ადგილზე თურმე თავდაცვის სამინისტროს და კერძოდ გვარდიის დეპარტამენტს ხო ენანება საყარაულო განწესი რომ გამოიყვანოს და 24 საათიან რეჟიმში დააყენოს იქ. მე მოახდენ ახლა ყარაულის დეფინიციას, ეს არის კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, შეიარაღებული ძალების წესდება. რა არის ყარაული? ყარაული არის შეიარაღებული ქვედანაყოფი, რომელიც განთავსებულია საბრძოლო ამოცანის შესასრულებლად. თუმცა საპატიო ყარაულს ეკისრება 2-ჯერ და 3-ჯერ და 10-ჯერ დიდი პასუხისმგებლობა და თქვენ მე ამაში დამეთანხმებით. მისი ამოცანის შესრულების დროს. ანუ რა გამოდის? დღეს ჩვენმა სტრატეგიულმა ძმებმა რო გთხოვონ ამერიკაში თუ გვიბრძანონ თუ უფრო დირექტივებს გვაძლევენ რჩევის და ვენეციის კომისიების სახით, რომ რომელიღაცა პუნქტი დასაცველია და რა თქმა უნდა ესენიც გაწირავენ უამრავ ათეულ სიცოცხლეს, ქართულ სიცოცხლეს, იქ იმ პუნქტის დაცვისა და თავდაცვისათვის ჩვენ მზად არა ვართ აი ამ გმირების სახელები და გვარები და მათი ღირსება და ხსოვნა დავიცვათ საქართველოში გმირთა მოედანზე 24 საათიან განწყობაში. იცით მე რამ შემაშფოთ რა? ეს რომ მე სოციალურ ქსელში დავდები, აი ესეთი პასუხი გამცეს ეგრეთ წოდებულმა ქალბატონებმა. აპატიოს მე ამ დედრებს და ვინც მათ იცავენ. აი შენო დადექიო ინფორმაციო ჩაცმულიო იქო და ამ სიცხეშიო შენ იყავიო მაგ არა ადეკვატურობა არის ეს არა მე მივმართე თავდაცვის სამინისტროს ახლა მე სანამ მე მინდა რომ ამოვწურო ეგ საკითხი აიბო ეს არის ჰიბრიდული ომის კლასიკური გამფენა და რატომაც არის მაგასაც ვიტყვი და თავდაცვის სამინისტროში პრესამსახურის უფროსი არის ესეთი ქალბატონი თოდორ დავა რომელიც პირველი ახალი ჟურნალისტი ყოფილა და საერთოდ დაიმალა საუბრიდან და მივმართე მაშინ გვარდიის штаბის უფროს და ესპირონება შეშინებული თქვენ წარმოგიდგენთ იმ სტელაზე არის ჩემი მეგობრები, ჩემი ნათესავებია იქ. როგორ ეს არის ერთი დიდი ჯვარი, რომელზეც გაკრულია ეს ეს საქართველოს გმირი ბიჭები და გმირობა ეს არ არის. აგერ ვეთქვი მსმენელს, როგორც თქვენ დღეს დღევანდელი ფორმით გმირობას გთავაზობენ, გმირობა ეს არ არის უმრავლეს შემთხვევაში. გმირობა არის შეგნებული ნაბიჯი, ეს არის სასიკვდილო მაგალითი. ეს არ არის ლიდერობა. ეს არის მიზანმიმართული ქმედობა, რომელიც მანდამაინც სიკვდილზე გადის. და გმირის სიცოცხლეში რატომ არ არის ადამიანი იცით? იმიტომ რომ მას კიდე დარჩა დრო გვირაბის ბოლომდე გასასვლელი და გმირს აქვს გვალდებულება იმისი რომ თავისი სიცოცხლე აწერტილიდან ბეწერტილამდე ანუ გარდაცვალებამდე უმანკოდ მიიტანოს. მე თქვენ გეკითხებით, მე ვეკითხები პრემიერ-მინისტრ ბახტაძეს, მე ვეკითხები დეპარტამენტის უფროს, ვეტერანთა დეპარტამენტის უფროს, თავდაცვის მინისტრს რა ვკითხო ან ჩაჩიბაიას რა ვკითხო გენშტაბის უფროს? თუ თქვენ 24 საათიან განწესში ვერ აყენებთ საპატიო ყარაულს, წერილობით ფორმაში გაგვაცანით ჩვენ ვეტერანებს. ჩვენ გამოვალთ იქ, ჩვენ დავდგებით და ჩვენ შევძლებთ 7 საათის მერე მივიტანოთ საპატიო ყარაული დილდილის გამფენის განწესამდე. ისე რომ პროლიბერალური განწყობების პერსონებმა სურათები არ იყონ სხვადასხვა პოზებში სელფება და არაბები არ მივიდნენ და სხვადასხვა რელიგიური მწამსის წარმომადგენლები და აი მარადიულ ცეცხლზე ხელები არითფონ და სურათები არიღონ და არ დადონ სოციალურ ქსელებში. აპატიეთ ჩემი ემოციისთვის, მე შეფასებისთვის თქვენთან ნამდვილად ვერ გამოვალ, მაგრამ აზრის გამოხატვის უფლებას ნამდვილად მოგცემ ბატონო დაგითხოთ. მე ეს ცალცახად ნათელ მაგალითად ხედავ ამას რეალური მიდგომის ეს თქვი უკვე. ეხლა მე საერთოდ ამ შეფასებებზე, მიდგომაზე, პრესასა და ტელევიზიაზე და ახმაზე მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო. რაც არ არის სწორი და ამ კუთხით დავანახო მსმენელსაც რეალობა. უახლოესი კვირების განმავლობაში წინ მესაზღვრე დააპატიმრეს, ხომ? და წაიყვანეს. საინტერესოა. ხო, აი როგორ შეხვდება ეს ამბავი. დააპატიმრეს მესაზღვრე, საშინელი რუსეთი მოიწევს ჩვენს საზღვრებს აქეთ და უბედურ დღეში ვართ. შემდეგ
არაფერი ცნობა თუ რა მოხდა, როგორ განვითარდა ვითარება, რა ბედი ეწია მესაზღვრეს, არა იმ კუთხით, რომ ჩვენ გამოვიხსენით მესაზღვრე და ჩვენთან არის უკვე და კარგად არის. მე ეხლა ამას სხვა კუთხით შევხედავ და შევეცდები დაგანახოთ. ამ შემთხვევაში, როდესაც მესაზღვრეს, რომელიმე ჩვენი მოსაზღვრე სახელმწიფოს მესაზღვრე ან სხვა რომელიმე დამნაშავე პირი შეიპყრობს, ეს არის მინიმუმ არაულის ჩავარდნა, საზღვრის მოწყობის და დაცვის ჩავარდნა, რადგანაც არა ამ კუთხით უნდა იყოს გაშუქებული, რომ დავიბრუნდეთ მესაზღვრე, რა კარგია და რუსები ცუდია, არა. რა პრობლემა იყო ისეთი, რომ ვინმე მოახერხა ჩვენი მესაზღვრის ხელში ჩაგდება, იმიტომ რომ თუ განწესი სრულდება ზედმიწევნით სრულად, ეს არის შეუძლებელი. ესე იგი დარღვევა მოხდა, რატო არ დაისაჯა ის მესაზღვრე, რომელმაც არ გახსნა ცეცხლი. მე სენტიმენტების დრო არასდროს არ ქონია და სენტიმენტურად ამ კუთხით არასდროს არ უდგები. ცოდვა ბავშვი და გადარჩა, არა. ის ადამიანი, მესაზღვრე, რომელიც ჩაიგდეს თქვენ, არის სამართლებრივად შესაძლებელი. განწესი მთლიანად არის სამართლებრივად შესაძლებელი. ყარაულის უფროსი, ცვლის უფროსი, უნდა დადგეს პასუხისგებლობის საკითხი. თუ ესე არ იქნება, მაშინ სხვა საზღვარზე მესაზღვრეს, როგორც კი მიუშვერენ თოფს, ისეც იგივეს გააკეთებს პირიქით, დიდი სიამოვნებით. ხვალი ჩამოიყვანენ ტელევიზორში, მას ეთერს მისცემენ, შეეკითხებიან, ცნობილი გახდება, არადა ის ბავშვია 18 წლის. ეს არის არასწორი მიდგომა. რას ქვია მესაზღვრე მოიტაცეს? ის რომ რუსეთ იმპერია ცალსახაა. როგორ შეიძლება საზღვარზე მესაზღვრე მოიტაცოს ტერმა და აქ არ დადგეს არავის პასუხისგებლობის საკითხი? პირველ რიგში საზღვრის დაცვის დეპარტამენტი, ხელმძღვანელობა, აი ვისი პასუხისგებლობა არის და არა აქ გამოაქვთ პიარისთვის. გასაგებია, ვიცით, არ ჭირდება ამას 24 საათიანი ქაქანი, რომ ტერია ვინმე. არის ტერი, რუსეთი ტერია. სხვა სახელმწიფოების ტერი. ის ტერი არა, ის ძლიერი ტერი. არა, მე რა მინდა ვთქვა, ხო? გეოპოლიტიკური ფიგურანტია და ამას სხვანაირი შეფასება უნდა და გააზრება უნდა. შეფასება უნდა საერთაშორისოდ, გასაგებია, ამას უნდა აღნიშნოთ, თუმცა პარალელურად სახელმწიფოს საზღვარი არის ხელშეუვალი და დარღვევები უნდა იქნეს აღმოფხრილი. ბატონო, იქნებ ჩაგერთვებით უკაცრავად, იმიტომ რომ მე აი ეს კუთხე დამინდოდა და მენახებინა. ესე აშუქებენ იმას. ზუსტად აი მაქავარ, მაგრამ მე უფრო მერგო პატივი, რომ უფრო აქეთ მემსახურა არმიაში, მე ხიდაშელის დროს ჯერ კიდევ იქ ვიყავი და ანუ მე გეტყვით, ეხლა თქვენ გაახლოებით როგორი ფარდულს მიღმა კანონმდებლობა არსებობს მაგ მიმართულებით. დიდი ალბათობით და ალბათ თქვენს დამეთანხმებით, მაგ ყარაულის განწეს აქვს ქვე დირექტივა, რომ არავის არ ესროლოს. ან ესეთი დირექტივა არსებობს, ან არსებობს მეორე დირექტივა, რომ ყარაულის უფროსი და პირადი შემადგენლობა, რომელიც ინიშნება ესეთ მნიშვნელოვან საზღვრისპირა რეგიონებში, არიან არაკომპეტენტურები და ეს ხდება მიზანმიმართულად და ეს გამოშიგნულია ჩვენი თავდაცვისუნარიანობა აქედან. ან ხდება ის, რომ იმდენად გაუთვითცნობიერებელი განწესი ყავთ, რომ უბრალოდ მას მიეპარა მოწინააღმდეგის დანაყოფი, სადაზვერო დანაყოფი და მოიპარა თავის იარაღიანად ისე, რომ ხმა ვერ გაიღო, რამოდენიმე შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ მე აქ შეიძლება დავადანაშაულო. აი ეს ვარაუდები, რაც ყველა დანაშაულია. ავი და ბოლო. სხვა შეფასება სამას და ამ დანაშაულს უნდა სწორი შეფასება, თორემ სხვა შემთხვევაში კიდე გამეორდები, რომ მივიღებ ახალისებას. არ შეიძლება იყოს სხვანაირი ქვედანაყოფი, არ შეიძლება იყოს სხვა. აი ცით რა ხდება? მე მინდა უთხრა მაყურებელს, აქ არ არის ის ჩარისკაცი დანაშაულ პირდაპირ გეტყვით. აქ არ არის დანაშაულ შინაგან საქმეთა სამინისტრო ან თავდაცვის სამინისტრო, არა. აქ არის დანაშაულ თავდაცვის სამინისტროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიტიკური და სამხედრო ხელმძღვანელობა. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ჯერ კიდევ ვერ აქვთ გათავისებული საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა
და საფრთხეები, გეოსტრატეგიული საფრთხეები და გეოპოლიტიკური ვექტორები. აი ამაზე მინდა გავაკეთო მე აქცენტი. პირდაპირ გეტყვით თქვენი ჭირიმე. პრობლემა არის პოლიტიკაში. პოლიტიკა მოიცავს თვითონ სამხედრო სწავლებების დაგეგმვას, სამხედრო განათლების გაგვივებას. მე ახლა გეტყვით პირდაპირ, თუ ეს არიცით, ახლა მე მოვიწვევ სტუმრად, თქვენ ალბათ ბატონო ვიქტორი იცნობთ, ელგუჯა ურუშაძე სამხედრო ქიმიის სპეციალისტია, რამოდენიმე წიგნის ავტორია. და ესე იგი, კაცმა რუსების თანატოვარი ქიმიური ნაგავი ვაზიანის ტერიტორიიდან გადაიტანა და კიბო აიკიდა ასეთ მაგდამიანს. რამოდენიმე მედლის მფლობელია და მისმა სტუდენტმა, ყოფილმა სტუდენტმა, ხევანდელმა განათლების სარდალმა მალხაზ მაკარაძემ სამსახურიდან იმიტო გააგდო ლევან იზორიას ამბიციურ რეფორმების პერიოდში, რომ ერთ დროს თურმე მაკარაძეს ორიანი დაუწერა და კურსზე ჩატო. არიყო ღირსი მაკარაძე. ახლა გეუბნებით, მე ესეთი განათლების სარდალი გყავს, ოროსანი, რომელმაც მისი პედაგოგი, რამოდენიმე წიგნის ავტორი, კაცმა, რომელმაც თავის ქვეყანას ჯანმრთელობა შეწირა, კიბოს აიკიდებენ კი არა, კიბოს დაგმართებენ. და ამ ქვეყნის სარკომები არიან. ახლა მე მინდა რომ უემოციოდ ვილაპარაკო, ასეც აკეთებს, უემოციოდ ვერ შეხები. ამიტომ ბატონო ვიქტორ, ძნელია. ჩვენ გვაქვს ესეთი რეალობა, ჰიბრიდული ომის მოცემულობა. დღეს არ არის უკვე ის დრო ვიღაცა რაღაცა საღაცა თავის იარაღიანად მოიპარა. რას ლაპარაკობთ ბატონებო? ის რა თუნდა ჩვენი განწესის მოპარვა იმაზე ოკუპირებულ ზონაზე? აგერ არიან ჩვენ სახელმწიფოში, ჩვენ ძალოვან უცხებებში და იქედან ფილტრავენ და იქედან გვანეიტრალებენ და მეორე შემთხვევაში ის განწესი იქ ისე კი არ დადგება. ვინმე იარაღს თუ მიუშვირებს, ან შემთხვევით ფოთოლი გაერხევა ხეზე, მანამდე დადებს უკვე იარაღს, იმიტომ რომ თუ შეერაღებულ ძალებში და ქვეყნის ძალოვან უცხებებში არ ხდება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქადაგება პატრიოტიზმის და გაღვივება ადამიანში და ჯარისკაცში და სამხედრო მოსამსახურეში, ნებისმიერ შემთხვევაში შეერაღებული ადამიანი შეიძლება იყოს ყაჩაღიც. მაგრამ ჯარისკაცს და ქვეყნისთვის მებრძოლ ადამიანს ყაჩაღისგან გამოარჩევს ის, რომ ასაა იდეოლოგია. თქვენ ამ ჰიბრიდული ომის პროცესში ამ იდეოლოგიას ართმევთ და ჩვენი საზოგადოების გულში ნახულობთ იმას, რომ 24 საათიანი განწესი არ გვიდგას ერთ საყარაულო პუნქტზე, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით არსებობს. შინაგან საქმეთა მინისტრი ნარკობარიგებს უხდის ბოდიშს და ქვეყნის 9 აპრილის მემორიალზე ვიღაც დედაკაცი სტრიპტის ცეკვავს და უშიშროები სამსახურები ამით არ ინტერესდებიან. ამის მერე ჩემთვის ბატონო ვიქტორ, ძალიან რთულია ვილაპარაკო იმ სამოქალაქო ტანდემზე და გადაცემაზე, რასაც ჩვენ რეალობაში აკვირვები დავარქვით, თუმცა არსებულის არ საუბარი, ჩვენს მიმართ და ჩვენი ვალდებულებების მიმართ იქნება ტიპიური ხალათი, თუ ჩვენ დღეს ფიქრობთ, რომ ამაზე დუმილს გადაწყვეტ. ამაზე დუმილი არ შეიძლება, ამაზე ფრესიერი რეაგირება. მე ვაკვირდები როგორც პრესას, ტელევიზიას, ისევე სოციალურ ქსელს. მე მადლობა მინდა დავით ჩემი პირადად გითხრა, იმიტომ რომ რეაგირებ ფრესიერად და რეაგირებ ადეკვატურად, სწორად აფასებ და ეს არის აუცილებელი და ეს ერთი ადამიანისგან არ უნდა მოდიოდეს. ამაზე რეაგირება უნდა თვითონ სისტემამ, უცხებებმა და შერჩევითაც კი არა, ყველას კანონი ყველასთვის ერთი უნდა იყოს. უბედურება ყველასთვის ერთი უნდა იყოს. პრემიერ-მინისტრის ბოთლიეს როლეს, გენერალს ბოთლიეს როლეს თავში კაცი ვერ დაიჭირეს. არ უნდა ყობალაძე. ხო, სირცხვილი არ არის პრემიერ-მინისტრი, დეპუტატი, გენერალი, ვიღაცა. დაუმარე კაცი. ვიღაცები 14 ის აქ წვია მიღებული ამ ქვეყნის გულისთვის ყობას შეეულში. ბოთლებს ესვრიან. ამ დროს რუსთაველი გადაფარულია 200% კამერებით 3D-ში. ვერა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 ვერ
დღეს გავიგე ენგან დე დიშვილს ხურია უწია კაცი მეომარი ციხეში ჩასვეს აი გიბრიდული ეს არის აი ისე მინდა რომ ბევრი მაგნა ფიქრი და პრობლემა ის არის რომ ადამიანები მოსმენა დაივიწყეს და გისმენენ მხოლოდ იმიტომ რომ უცბად პასუხი გაგცენ თორე არისმენენ იმას რა საუბრობ და ამიტომ
მოკლე-მოკლეთ ვაფასებ ხოლმე აი რაღაც რაღაცებს. აი მაგალითად თავდაცვის სამინისტრო, ხო? საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არ არსებობს. არსებობს საქართველოს შეერაღებული ძალები, რომელიც ემსახურება სხვა ქვეყნის ინტერესებს. აი რეალობა რა არის? შეერაღებული ძალები. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო კი არ არის, ან საქართველოს შეერაღებული ძალები, რომელიც თავდაცვის არ არის. აი ამაზე ვისაუბრეთ? უბედურებაა რა. მე აი დიახ, დღეს გითხარით და ძალიან გამიცადე ეს ფაქტი, რომ ჩვენი მეგობარია შორებელი ადამიანის არ არის ჩვენ, თუმცა აყურებლისთვის ვიტყვი, რომ აფხაზეთის ომის მონაწილია, ფაქტიურად ცოცხალი მე არ მიყვარს ამ სიტყვის თქმა, გმირი არო, ადამიანი უნდა გარდაიცვალოს ჩემთვის და მას უნდა კონდეს კაცური ცხოვრების ნაცხოვრები სიცოცხლის ბოლომდე. და მე მჯერა რომ ის ასე დაამთავრებს მის სიცოცხლეს, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში მას აქ ძალიან დიდი დამსახურება. ეთყობა მის დიშვილში არ მოეწონა რაღაცა, არ მოეწონა ის, რომ არ მომეწონა ალბათ ის, რომ ის საზოგადოების წევრი, იმ საზოგადოების წევრი არ გამხდარიყო, რომელიც ჩვენ რუსთაველზე ვიხილეთ, როცა 9 აპრილის მემორიალზე სტრიქტის წეპოდნენ, ყური აუწია და სად არის მოვიკითხეთ ეს ადამიანი და ციხეში ზისო, სულ 3 დღის დაკავებულიაო, ესე იგი დიშვილს ყური აუწია და ვიღაცას უჩივლია, რომ აი ბავშვებზე ძალადობა და პირდაპირ გავაკეთებ მოწოდებას და სადაც უნდა იქ დამიბაროს შინაგან საქმეთა სამინისტრო. თუ თქვენი დიშვილები, თუ თქვენი შვილები გადაწყვეტენ იცეკონ გმირთა მემორიალზე სტრიპტიზი, გადაწყვეტენ იცეკონ 9 აპრილის მემორიალზე სხვადასხვა უწესო ცეკვები, სადაც თავიანთ ჩიპებს ამოაგდებენ მაპატიოს ამ შეფასებისთვის, ჯობია ბავშვობაში აუწიოთ ყური და ალბათ იმ კაცთან ერთად დავით გურამიშვილიც უნდა დაეჭირათ, იმიტომ და გაგიწერეთ უნდა დაეჭირათ, იმიტომ ცემა მარტებს დამძლისა რატო ფორმა ნახო სულა ძილი და უფრო ეკეთ გადავალდა, ეთყობა რუსთაველიც უნდა დაგეჭირათ და თქვენ ამითი ვინმეს კი არ იჭი, თქვენ ამითი ატუსახებთ ქვეყნის ღირებულებებს და აღზრდის მორალს, თორე თუმან და მაინც არ გესმით ქვეყაიდეთ მამიშვილებო, პატარა მომენტ შეგახსენებთ, რომ სიტყვა პედაგოგი ბერძნული სიტყვაა და ჯოხიან კაც ნიშნავს და რა შეეხება ტერორს, როგორც თქვენ განიხილავთ ამ პროცესებს, ხო, ასევე ბერძნული სიტყვაა და შიშს ნიშნავს. მუდან ერგავთ საკუთარი საზოგადოების გულში შიშს, თორე თქვენ თვითონ გახდებით ტერორისტები ამ სახელმწიფოში და შემდეგ თქვენ ამას აღარ გაპატიებთ არავინ. იმიტომ რომ ეს შედეგი და ეს ტაბლეტი, რომელსაც თქვენ იმ ორგანიზმში დებთ, რომელსაც სახელმწიფო ქვია, აუცილებლად გამოიწვევს ძალიან ცუდ რეაქციას. მე ახლა ექიმი არა ვარ, თუმცა ამას უფრო კარგ ფიზიოლოგიურ და სამედიცინო შეფასებას მივცემდი. ბატონო ვიქტორ, მე მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რაც უბრალოდ აი ამ პერეფრაზების დროს ამოგვივარდა თემიდან. ჩვენ გამარტეთ, რომ საზღვაო ძალებს არ აყავს სამხედრო საზღვაო ძალები და საპატრულო პოლიცია იცავს, უფრო ზღვის საესკადრო ის იცავს. იმ შემთხვევაში თუ აი ჩემი კითხვა მდგომარეობს ასეთი. იმ შემთხვევაში თუ დავარქვათ ტიპიური მოწინააღმდეგის ან დამრღვევის გემი უბრალოდ დაარღვევს საზღვაო აკვატორიას, საქართველოს საზღვაო აკვატორიას და განახორციელებს მის დევნას პოლიციური კატარღა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ მას არ აქვს მიდევნების უფლება. არა. და იმ შემთხვევაში თუ დამრღვევი გემი მოახდენს თავდაძვრენას აი ამ დევნიდან და გაასაჩივრებს აი ამ ყველაფერს საერთაშორისო საზღვაო კანონმდებლობით, რა გვემუქრება ჩვენ? სანქციები. რა სქვია სანქცია? ჩვენ ხო ჩვენ ტერიტორიას ვიცავ. ჩვენ ტერიტორიაზე ნებისმიერ სახელმწიფო უწყებას აქვს წესდება, დებულება, მოქმედების და თუმცა ახლა ისეთ შინაგან საქმეთა მინისტრის დეპარტამენტის უფროსი რო იქნება, რომ თავის უფლებამოვალეობებს იჯლოყინებს და ყველა ესია. აი ზუსტად ეს არის დარღვევები და მივიღებთ ანა ესეთ გამოუძიებელ საქმეებს, ან გამოვიძიებთ თვითონ და ამ დროს საერთაშორისო სანქციას მივიღებთ. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მათ კარგად იციან, ამიტომ არც ერთ გემს დევნას არ ახორციელებენ. მე უფრო შევეცდები კიდევ ღრმად განმარტო და პრობლემა განმარტო. დღეს შავ ზღვაზე არის შავი ხვრელი 320 კილომეტრიანი სიღრმეში და ეკონომიური განვითარება საქართველოსი მდგომარეობს რაში? ვაშენებთ ანაკლიის პორტს,
რამას ეკონომიურად უნდა მოგება მოგვიტანოს. Laparagia ritvertebis mozidvaze, saidan movizidot da romeli kompania daazgos 320 kilometrian ukontrolo teritoriaze tvertebs amas mere unakhavt. Ai es minda vtkva ro shavzvaze. Anaklia zaintereso tema. Dges aris problema. Ai ekhla davizqe problema anakliidan, imetoro dges tema a tsamoțo. Rablo problema, Batono Victor, dnes magazhi uqureben xnas da agvxsent erti. Tkven sazgvozalebis ofitseri khart, ai indes qvirian, ro akanaklia, anaklia, ra khdeba, anakliashi tro kanguli. Anaklia, rogorc sva NATO da ase shemdeg aris virze da kidebuli balakhi, romelsats khan anakli chetsvlian, khan sva ekonomiuri proyektit. Pirdapir vizakhi, tu sakartvelos tavis mimdebare da ekonomiur zonashi. Are coleba usaptoebis componenti, romersa ce uzlia reagireba da pasuhizgebloba aigos, tvirtebis gadazidvaze, art certi seriozuli compania, sakartveloshi, sakartvelos teritoriul tsqlebis gavlit, ar miigebs shekvetas. Aravin ar gariskavs miliardobit tvirtis am teritoriaze gatarebas, rotsa qvela izakhis და სახელმწიფო მათ შორის რომ აფხაზეთი არის უკონტროლო სეპარატისტული და ტერორისტული. ბატონო ვიქტორ, მე მინდა მადლობა მოგიხადოთ დღეს ჩვენთან სტუდიაში მოსვლისა, თუმცა რა გამოსვლისა, ალბათ ერთად შევაფასებთ სხვადასხვა სამხედრო და უსაფრთხოების შესახებ მოვლენებს არა მარტო საქართველოსში, არამედ მსოფლიო მასშტაბითაც და მანამდე მე მინდა უთხრა საზოგადოებას რომ თქვენთან ეთერში იყო შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე და არმიის საზღვაო ძალების პირველი რანგის კაპიტანი, საზღვაო ძალების სარდლის ყოფილი პირველი მოადგილე, პოლიტიკური დევნიდან თავდახსნილი ადამიანი ვიქტორ ჭელიძე. ჩვენ დაუბრუნდებით ასევე და მე კიდე ვიტყვი ქვეყანა, რომელიც არ შექმნის უსაფრთხო გარემოს, ქვეყანას, რომელსაც არ უნდა ჰყავდეს საქართველოს შეერაღებული ძალები, მას აუცილებლად მოუწევს სხვა ქვეყნის არმიის შენახვა. Mă duc la curat că pistezi. Mă duc la